გავს სადღაც გურიაში ვარ. ბატი უნდა დაუბრუნო. ეგას. მოკლედ, გამოვედით ბუნებაში, მოვინადირეთ იხვი და დღეს ჩვენთან ერთად არის სნაიპერ ჯი. როგორ ახარს მოუ? მადლობა, კარგად, ისე როგორ ახარ? აუ, ამბიშოს მოუ. იგი, მოდი ახლა შენ აი ეს გამომარ. კი. თან მე მომამზადე ფაქტ. ერთთან რამოდენიმე შეკითხვა ზაგისმე თუ წინააღმდეგი არა. მოკლედ. შენ მომიყევი ხოაზე ხარ, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, ანუ საიდან, რანაირად? თვითონ ბრენდი ხო? ბრენდი, ყველაფერი. კი, ბატონო. სნაიპერ ჯი არის პნევმატურების, გაზის ბალონზე წნევის იარაღების, კისტის თოფების მაღაზია. დანების, ოფიციალური ბრენდების, ოპინელის, ანტონინის, იტალიური. ყველაფერი ორიგინალია. რა თქმა უნდა, მაგას ვიძახი, რომ ანტონინი იტალიური ბრენდია, ოპინელი ფრანგული, ჰელე ნორვეგიული, რომელიც გვაქვს და შეგვიძლია ვნახოთ კიდეც. სნაიპერ ჯი არის მაღაზია პნევმატური იარაღების და დანების, კისტის თოფების, სასიგნალო იარაღების. გასართობი დიდებისთვის რა. დანები არის ოფიციალური, ორიგინალები ყველა, საფრანგეთიდან, იტალიიდან, ოპინელი, ანტონინი, ჰელე, მაიკროტეკები, გვაქვს ყველაფერი ორიგინალი. რაც შეეხება კისტის თოფებს, პნევმატურ იარაღებს, გვაქვს საიტი, შეგვიძლია ეგ საიტიც ვნახოთ. მოკლედ, ეს არის იხვი, რომელიც უკვე გადაუატარეთ ცეცხლზე, რომ ზედმეტი ბუმბულები და რაღაცეები რომ მოგუშორებინა. მოდი ახლა შევუდგეთ იმენა გამზადებას რა. შენ იცით მამაკის გაკეთებას? მე არა, შენ იცი? არც მე ვიცი ძმა. აი ძმა. ბიჭო, ეგრე არ უნდა ძმა, მე მგონი ეს უნდა გაჭრა კაროჩე და რა ვინა? გადავ გამო რა გაჭრა. ბიჭო, რა გაჭრა. აუ, იგარო. გაიხარეთ, მო დანარჩენ შვენ ვიზავთ რა. იყოს. ვაგრძელებთ მოკლედ ჩვენი იხვის დამუშავებას. ქათამი არ დამიწევთ ხორებაში რა იხს მივადე. სერიოზული დანაყოფ, რომელიც მოგვაწოდა სნაიპერ ჯი, ანახი, კომპანია. ანამდე რომ მითხრა, რამდენი ხანია რა ეს ბაზარზე ხარ რა? დაახლოებით 4 წელზე მეტია, მაგრამ ნელ-ნელა ფართოვდებით. თბილისში არის ფილიალები და ბათუმშიც გაიხსნა ეხლა ხანს. ჯამში რამდენი ფილიალია? 5 ფილიალია ჯამში. თბილისი მოლი, პოინტი და ბათუმში არის Lexi მოლში, ტბელაბუსერიძის 22 ნომერში. ცოტა წვიმამ შეგვიშალა ხელი, უბრალოდ ძალიან გაგვიწევდა. უკვე ახალ ლოკაციაზე ვარ და რაღაც დავჭერით, მოვამზადეთ. წამოვათვით აგერ. იმი ძმა დაგვეხმარა რა. ოპინელი თემაშია, დანა. და ეხლა გავიყვანთ ბოლოში. ეს შევჭამცა გემრიელად რა. ეგ არის რა. მოხოდეთ ორი შამპური. როგორც ესეთ ადგილ შეეფერება ზუსტად ისეთი არის. ხო, ეხლა ვართ იდეაში გომის თაზზე არ მისული. სადღაც მანდ რა. რა ქვია? ვაშნარი. ხო. მოდი. ეხლა ჩვენ ამას შევწვავთ და დაგიბრუნდებით რა. კი. მოკლედ, სანამ ეს ჩვენი ბატი შეიწვება, მინდა გთხოვოთ დალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ახლა ეგ წითელ subscribe-ს მიარტყით რა და აი საერთოდ ყველაფერი ჩვენი Instagram-ი, Facebook-ი, TikTok-ი ცოტა ხედავ იყავი რა. მაიც არ დამჭრა. აა. აზარი. ხო, My Market-ის გავთ ხო? კი. My Market-ის ყველაფრის ლინკი აღწერაში. და რამის ხორდა ამას. ხო, უეჭველი უნდა გამოგვიწეროთ. ეგ არის შეიწვა. ჩვენი იხვი. ცა დავანახოთ, ნახე. რა კარგი ხორცია. ოპინელი არის ბრენდი, ლოგოც არის ესეთი სამი თითი. აი ესეთი. ესეთი. იდეაში მითი არის, რომ უნდა იყოს 5 ძმა და აქედან 2 გარდაიცვალა, დარჩენილია 3. მაშინ იყო 4 მეწილე, 5. აქედან 2 გარდაიცვალა, 3 დარჩენილია 2. და იდეაში ბრენდი შეიქმნა 1888 წელს, თუ სწორად მახსოვს. მაშინ რა ლოგიკით შეიძლება არსებობდეს კიდე 3 ძმა ცოცხალი? რანაირად?
იყოს რა, მაგას ვამბობ. ეგეც არ არის, ეგეც მითია და რეალობა არ არის. ამის დედა ოპინელი იძირება, იმიტომ რომ სუტვინი და არ იყო 5 ძმა, შექმნა ერთმა ადამიანმა. გავიგე დედა, გაგების დონეზე გავიგე შვილო. სნაიპერი არის მაღაზია ნამდვილი მამაკაცებისთვის, რომელიც შიც იყიდება იარაღები კაროჩე. მოლე გადავატარე ცეცხლი. ზედმეტი ბეწვები თუ ბუმბულები თუ რაც არის რომ მოგვეშორებინა რა სხვათა შორის ჩვენ მოვინანდირე და ჩაუსვავ მაგის კაცას როგორ დაუბრიდეთ რაღაცა ასე შემდეგ. ეხლა მე ამას დავჭრი. შენ იცი ამ მიზეზი? არაც. ძალიან ძალიან ცუდი ხა?